მოგესალმებით, მე ვარ გრიგოლ რუბაკიძის სახელობის უნივერსიტეტის მედიცინის სკოლის სტომატოლოგიური ფაკულტეტის მესამე დონის სტუდენტი შალო ბექაური. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ალმამატერის საპანტომო კლასში, სადაც ვახორციელებთ პრაქტიკულ მეცადინეობას ფანტომებზე. თითოეულ ფანტომზე დამონტაჟებულია კამერა, რომელიც ახორციელებს სამუშაო პროცესის ჩაწერას და შემდეგ ლექტორის დახმარებით ხდება მუშაობის დროს დაშვებული შეცდომების განხილვა. და სწორედ ეს ფანტომები გვეხმარებიან სტომატოლოგიური პრაქტიკის ამაღლებაში.